ეს არის კურიერის ხმა საათზე. ორწლიანი მართველობის შეფასებისას ხელისუფლება თავის ერთ-ერთ მთავარ მიღწევად საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას ასახელებს, რომელმაც უამრავ ადამიანს მისცა საშუალება დაზღვევით ესარგებლა და თავის ჯანმრთელობაზე ექიმების დახმარებით ეზრუნა. ამას მოსახლეობაც ამჩნევს და მე პირადადაც მისაუბრია ბევრ ადამიანთან, რომელიც ამ პროგრამით ძალიან კმაყოფილია. მაგრამ მედალს ყოველთვის აქვს მეორე მხარე. პაციენტების მოზღვაებული რაოდენობის სამედიცინო მომსახურება ძალიან დიდი თანხების ჭირდება. ბევრად უფრო დიდი, ვიდრე ხელისუფლებამ ბიუჯეტში გათვალა. წელიწადი ჯერ არ დასრულებულა, საყოველთაო დაზღვამ კი უკვე მილიონობით ლარის ოდენობის გადახარჯვა გამოიწვია. რას აპირებს ხელისუფლება მომდევნო წელს? საიდან მოვა ის მილიონები, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის წარმატებით გაგრძელება სჭირდება? აკაკი გოგიჩაიშვილს აქვს დეტალური მონაცემები. საგამომშვიდობის აკაკი. მოგესალმებით გიორგი და შენ კითხვას რომ უპასუხო. რომელიც ჯერ არ დამისვამს. აა მე მგონა გაიჟღერა უკვე. აი ახლა დავსვამ ამ შეკითხვას. აკაკი, რამდენი დასჭირდა დაზღვევის პროგრამას წელს და რას ფიქრობს მართველი გუნდი, რამდენი დასჭირდება 2015 წელს და რაც მთავარია რეალურად გვექნება თუ არა საკმარისი თანხები პროგრამის გასაგრძელებლად? თავიდან ბიუჯეტში გიორგი ციფრი 200 მილიონი ეწერა, თუმცა რეალური ხარჯებიდან გამომდინარე ეს ციფრი უკვე 2.5-ჯერ 475 მილიონამდე გაიზარდა. მთავრობამ გაზარდა, შესაბამისად მომავალ წელსაც ამდენივეს დახარჯვას ვარაუდობს. კარგია, რომ ეს უზარმაზარი თანხა ადამიანების ჯანმრთელობას წააგდება, როგორც შენ აღნიშნეთ, ცუდია, რომ ის არც ახალი საწარმოების შექმნას მოიმსახურება და არც ახალი სამუშო ადგილების, ანუ ეკონომიკას არ შეემატება, პირიქით გამოაკლდება. ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი და პრინციპში არ მხოლოდ ის ათობით ექსპერტი და სადაზღვეო ასოციაციაც საკითხს ასე აყენებენ: სიკეთეა თუ ბოროტება საყოველთაო ჯანდაცვა? და თუ ყველა არგუმენტს შეაჯამებ, გამოდის, რომ ორივე ერთად არის, სიკეთეც და ბოროტებაც, ხოლო რომელი მეტია, მას შემდეგ გაირკვევა, რაც და თუ კი ექსმინისტრის პროგნოზის თანახმად ბიუჯეტი ამხელა ხარჯებს ვეღარ გაუძლებს და ეს სისტემა წამოიქცევა. ხარჯები პროგრამის ფარგლებში მართლაც სწრაფად იზრდება. შეგვიძლია გრაფიკულად ნახოთ. წლის დასაწყისში ბიუჯეტში 200 მილიონი ლარი იყო გამოყოფილი, როგორც აღნიშნეს საყოველთაო ჯანდაცვისთვის, თუმცა უკვე 9-ის მონაცემებით 211 მილიონი დაიხარჯა. ანუ წლის ბოლომდე 3 თვით ადრე მთელი წლის ბიუჯეტიც სრულად დაიხარჯა და კიდევ 11 მილიონი ლარიც. შემდეგ ბიუჯეტი ჩაასწორეს და ხარჯებს მოარგეს, შესაბამისად ციფრი გახდა 478 მილიონი და მომავალი წლის ბიუჯეტში ამ პროგრამაზე ასევე თავიდან რაც იყო 2.5-ჯერ მეტი თანხა გაწერილი, 475 მილიონი. ცალკეულ პროგრამებზე გაწეული ხარჯების შეფარდება საწყის ციფრებთან კიდევ უფრო შთამბეჭდავია. შეგვიძლია ნახოთ, მაგალითად, სასწრაფო დახმარებაზე მთელი წლის ბიუჯეტი იყო 10 მილიონი თავიდან და უკვე 9-ში 20 მილიონი დაიხარჯა, ამიტომ მომავალ წელს ჯანდაცვის სამინისტროს ამ პროგრამისთვის 30 მილიონი გამოიყოფა. იგივე სურათია კიდევ ერთ სოფლის ექიმის პროგრამაში. მთელი წლის განმავლობაში სოფლის ექიმებზე თავიდან სულ 7 მილიონი იყო ნავარაუდები, თუმცა 9-ში დაიხარჯა უკვე 14 მილიონი და შესაბამისად თავრობა ამ პროგრამ ის მომავალ წელს 25 მილიონს გამოყოფს. გაუთვლელი მაღალი ხარჯების გათვალისწინებით, რომ შევაჯამოთ მომავალ წლის ბიუჯეტში ჯანდაცვის დაფინანსება, ისევე როგორც ცალკეული პროგრამების, ორჯერ და მეტად იზრდება. კერძოდ, საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტი მთლიანობაში 127%-ით იზრდება, სასწრაფო დახმარების დაფინანსება 200%-ით, 257%-ით მეტ დაფინანსებას მიიღებენ და ეს მოითხოვს პროგრამა სოფლის ექიმები. ხალხი ბუნებრივია უფასო ჯანდაცვით კმაყოფილია და ამ პროგრამით ახლა უკვე ისინიც სარგებლობენ, ვისაც უფასო ჯანდაცვა მატერიალურად დაჭირდება, რადგან დასაქმებულია, კარგი ხელფასიც აქვს და აქამდე კორპორატიული დაზღვევით სარგებლობდა. ცნობილი ფილმიდან ნიკულინის ფრაზა რომ გავიხსენოთ: ზღვის ხარჯზე კუჭის წყლიანებით სიამონებით მიირთმევენ ალკოჰოლს. ამ შედეგი კი ის არის, რომ სადაზღვეო კომპანიები საერთოდ კლიენტის გარეშე რჩებიან და ეს უზარმაზარი ინდუსტრია სულ ზღაფავს. ეს ერთი ბოროტება, რაზეც დასაწყისში ვსაუბრობდი, ხოლო მეორე ბოროტება ის არის, რომ ფასები იზრდება. გასაგებია, რომ როცა ფული ზღვისია და კონკრეტულად არავის ჯიბეს აკლდება, გამყიდველი ფას ზრდის. ოფიციალური სტატისტიკით ბოლო ერთ წელიწადში ყველაზე მეტად სწორედ ჯანდაცვის ფასებია გაზრდილი 15%-ით. ადამიანები გადადიან საყოველთაო ჯანდაცვაში და ეს პროცესი ჩემი აზრით გაგრძელდება და აკრებს კიდე ტემპს. ეს არის თვირთი ბიუჯეტისთვის? Ну, თვირთი ბიუჯეტისთვის და შეღავათი ადამიანებისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის. ასე რომ აქ ახლა ფილოსოფიაზე ნუ ვიკამათებთ, მაგრამ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც უარ ჭირდება თქვათ, აი ეს ნაწილი ბიუჯეტური დაფინანსების, მას ეს დაფინანსება აქვს. იქონია თუ არა გავლენა ფასებზე, სამედიცინო სერვისების ფასებზე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შემოღება? დე ფაქტო არის ეს, როდესაც სახელმწიფო ჯანდაცვის ნაწილი გაიზარდა, ანუ საყოველთაო
გაიზარდა, ამასთან ერთად გაიზარდა ფასები. Თუ კი ფასები გაგრძელდა, შესაძლოა ამ ბოროტებამ პროგრამის იკეთე, რაც უფასო მკურნალობა გადაფაროს მაგალითად. მაგალითისთვის მოიყვან, ჩემო თანამშრომელმა გაიკეთა ოპერაცია 5 დღე იწვა პალატაში და 20000 ლარიანი ქვითარი მიიღო, საიდანაც 70% მთავრობამ დარჩენილი 6000 კი თავად გადაიხა და ქვითარში კი აღმოჩნდა, რომ 700 ლარი მხოლოდ შუქსა და გაზზე იყო გაწერილი, ანუ ხარჯები გაბერილი იყო. ჯანდაცვის ექსმინისტრმა განაცხადა, რომ კლინიკა ცდილობს მომხმარებლის მიერ გადასახადი ხარჯები გაბეროს, სწორედ რადგან ის რაც სახელმწიფოს გადასახდელი უფრო მკაცრად კონტროლდება, საბოლოო ჯამში კი პაციენტს ჯანდაცვა უფასო კი არა, საკმაოდ ძვირი უჯდება. როგორც ოპერაციის წინ, ისე პოსტოპერაციულ პერიოდში ძალიან ბევრი ხარჯია, რომელსაც საყოველთაო ჯანდაცვა არ ფარავს და ბატონ მაზაზამე ძალიან კარგად იცის. ეხლა იმის გამო, რომ სახელმწიფომ გარკვეული ფასების რეგულაცია შეეცადა აი ამ ორ კომპონენტში, საწყის ფაზაზე ძალიან მინიმალური ხარჯი სადაც არის და თქვა ოპერაციის ხარჯი, ხო? სამედიცინო დაწესებულებმა ფასები გაზარდეს ამ შუალედებში, სადაც ჩვენი ჯიბიდან გვიწევს გადახდა. ამ არასწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ მათ შორის ჯანდაცვაში ერთ გამოიწვია ფასების ინფლაცია, გამოიწვია იმის, რომ ჯიბიდან ბევრი რამ გვეხარჯება და გამოიწვია ის რომ ჯანდაცვის სამინისტრომ უკვე დახარჯა 200-ის მაგალითად 211. ამის პასუხად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ ხარჯებს კლინიკები კერძო სადაზღვეო კომპანიების პირობებში ზრდიდნენ, რამაც საბოლოოდ ისინი, ანუ სადაზღვეო კომპანიები ვალებში ჩააგდო, ხოლო დღეს სამინისტრო ძალიან ხისტად უკვეცავს უკვე კლინიკების მიერ სამინისტროში წარდგენილ ხარჯებს, თუმცა ცხადია, რომ ასეთი შეკვეცა საბოლოოდ ექიმებზე და პაციენტებზე აისახება, რადგან ფლობელი ეცდება დანაკლისი მათი, ანუ ექიმების ხელფასები დააბალანსოს, თვითონ კი დაგეგმილი მოგება მაინც მიიღოს, ეს ერთი, და მეორეც ეცდება ისეთი ხარჯები გაბეროს, რაც პაციენტის გადასახდელია და შესაბამისად ეს პაციენტის ჯიბეზე აისახება. Ну, равис ну ეკნება იმის ილუზია, რომ სახელმწიფო ვერ შეძლებს ამ პროგრამის შესრულებას. გარწმუნებით რომ შეძლებს. აი როგორ? დიახ. ეხლა აგიხსენებთ, გითხარით, რომ მაშინ, როდესაც წინა სისტემის დროს, როდესაც კერძო სადაზღვეო კომპანიები ახორციელებდნენ ამას, რამდენიმე ათეული მილიონობით ლარით მეტი ჯდებოდა ამ პროგრამის შესრულება და ჩვენ როგორ ექცევით სამედიცინო დაწესებულებებს, როცა პრაქტიკულად ყოველ კვარტალში უკორექტირებს ხარჯებს, ყოველ კვარტალში უკორექტირებს ხარჯებს. ისინი სწორად ახორციელებენ სახელმწიფო პროგრამას, მათ პრობლემა არ აქვს. შეუფერხებლად ხომ უკორექტირებთ ყოველ კვარტალურად? შეუფერხებლად რეგულირებთ ფინანსებს, ხოლო თუ ისინი არ ღვევენ პროგრამას, მაშინ ცხადია, დაკორექტირება კი არა, ცოტა უფრო მძიმე შედეგებამდე შეიძლება მივიდეს. მოკლედ აი ესეთი მიზეზ შედეგობრივი კავშირებია სახეზე დღეს ჯანდაცვის სისტემაში, ხოლო მათთვისაც ეს საკითხი უფრო ცლად აინტერესებს, შეუძლიათ დებატების სრული ვერსია რუსთავი ორის ვებგვერდზე და დღევანდელ ბიზნეს კურიერის განყოფილებაში ნახონ. დიდი მადლობა აკაკი, მე ვიმედოვნებ, რომ ამ შემთხვევაში კეთილი გამოიმარჯვებს ბოროტზე და ყველანი ბედნიერი დავჭერთ. ამის იმედით დაგემშვიდობები. მადლობა აკაკი, აკაკი გუგიჩაიშვილი გვერთობოდა პირდაპირ ეთერში ბიზნეს კურიერის სტუდიიდან.